მოგესალმებით შემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან ტრადიციულად დღის პროგნოზი, ოთხშაბათი დღისთვის. ოთხშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ. ზოგადად ვნახოთ, აბა როგორ ხედავს ოთხშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის. დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ. აბა როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ლენორმანი, როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის ოთხშაბათ დღეს. ვნახოთ. ოთხშაბათი დღე შვენიერია, ბედნიერი, რაღაც კარგი ინფორმაცია. ნახოთ აბა ცალკეული სფეროები. პირადი ურთიერთობა ვნახოთ ახლა. პირადი ურთიერთობა, აბა როგორ ჩანს. პირადი ურთიერთობა პირველი ვარიანტისთვის ოთხშაბათი დღე. პირადი ურთიერთობა. წერილი, რაღაც კარგი სასიამოვნო წერილი, აბა ვნახოთ, რამდენად სასურველი და სასიამოვნო ინფორმაცია იქნება ამ წერილში. შეიძლება მესიჯი იყოს, შეიძლება სოციალურ ქსელში, ფეისბუქზე. აი ნახეთ წერილის ვისგან მოდის. აბა ვნახოთ შემდეგ განვაგრძელოთ ახლა. რა განწყობის იქნება აი ეს წერილი? ძალიან კარგი განწყობის, მეგობრული, თბილი. ნახოთ, შევეკითხოთ ახლა, აი ეს პიროვნება როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ ოთხშაბათი დღის გადასახედიდან? ძალიან კარგი, ძალიან კარგი განწყობით არის თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ოთხშაბათი დღის შეხვედრას თქვენს, აი თქვენს შეხვედრას, ამ პიროვნების ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები, როგორ ხედავს ამას ოთხშაბათი დღეს? ოთხშაბათ დღეს ლენორმანი როგორ ხედავს? აი ასე, ძალიან კარგად. თქვენი შეხვედრა ჩანს ოთხშაბათ დღეს და ძალიან კარგი, ბედნიერი შეხვედრა სხვადასხვაშორის. მშვენიერი ინფორმაცია. იმედია ბევრი გაიხარებ და ამ ძალიან კარგი ინფორმაციით ოთხშაბათი დღის პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა, აი ასე ჩანს პირველი ვარიანტისთვის. ოთხშაბათ დღეს კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, სამსახური. ვისაც არ აქვს სამსახური, მათთვის აბა რა ჩანს ნახოთ. ნახოთ რა ჩანს, ვისაც არ აქვს სამსახური მათთვის, აბა რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს ოთხშაბათ დღეს პირველი ვარიანტისთვის? სამსახური, დასაქმება, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქაც იგივე ამოვიდა, იგივე არკანი, რამშვენ კარგად ავჩეხე ძალიან დასტა. იგივე არკანი ამოვიდა, რაღაც კმაყოფილება ჩანს. კმაყოფილება, ჩემოკარგო, დასაქმებასთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, აი ნახეთ, თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. აი ესე ჩანს, შეგიძლია დასკრინოთ, როგორც აი ეს ბედნიერი არკანები ფინანსებთან, კარიერასთან და სამსახურთან დაკავშირებით. ეს არის ერთგვარი ინფორმაცია, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, აი ამ საკითხში, ფინანსებთან დაკავშირებით. აი ეს არკანი განსაკუთრებით არის ძალიან მნიშვნელოვანი, როცა ეს ამოდის ხოლმე კარიერაში, ფინანსებში და საქმიანობაში. ეს არის მრავალმხრივი შემოსავლები, ფინანსური შემოსავალი. თანაც როგორ იცით, მყარი, მყარი, აი ესეთი სტაბილური, სტაბილური შემოსავალი. და თან ისეთ კარგ ემოციებთან არის დაკავშირებული. აი ეს შემოსავალი თქვენც რომ ხართ კმაყოფილი, აი ესეთია. კარგით, ოთხშაბათ დღეს ახლა შემდეგ რას განვიხილავთ ხოლმე? ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა, როგორ ხედავს აბა ჯანმრთელობას ლენორმანი, როგორ ხედავს ჯანმრთელობას? აუ ჩეკოთ კარგად. ოთხშაბათ დღეს
ნენორმალი როგორ ხედავთ თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის პირველ ვარიანტზე ვართ ოთხშაბათ დღეს როგორ ხედავთ თქვენ ჯანმრთელობას თქვენს ჯანმრთელობას აბა ვნახოთ რაღაცა გადის თქვენგან აბა გაციებული ხომ არ ხართ კოვიდი ხომ არ გაქვთ აბა ვნახოთ რაღაცისგან აღწევთ თავს აბა ვნახოთ შენივრად აღწევთ რაღაცას თავს ჩემო კარგო ეს რაღაც მე მგონი უფრო რესპირატორული რაღაც ისეთი ის უნდა იყოს ან შეიძლება ალერგიული ალერგიული ფონით შეიძლება იყოს რაღაც აი ამისგან თავის დაღწევა რაც დაკავშირებულია უფრო სუნებთან რაღაცა გამღიზიანებლებთან გესმით აი რაღაცა ისეთი შეიძლება ვირუსიც იყოს აი რაც ფრინავს რაღაცა აი ეს ხო, ეს ჯანმრთელობა. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა. სოციუმში თქვენი ურთიერთობა. ხალხის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ოთხშაბათ დღეს. ოთხშაბათ დღეს გექნებათ რაღაცა მიწერ-მოწერა, შეიძლება ეს სოციალურ ქსელში. აბა ვნახოთ როგორი ხასიათის მიწერ-მოწერა იქნება. კარგი, კარგი, მშვიდობიანი, მშვიდობიანი მიწერ-მოწერა. ესე იგი, ოთხშაბათი დღე, მშვიდობიანი ურთიერთობა გექნებათ თქვენ საზოგადოებას, ან შეიძლება ეს იყოს ოჯახის წევრები, იყვნენ ან თანამშრომლები, ამხანაგები, დაქალები და ასე შემდეგ. შემდეგ და ჩანაფიქრი. ოთხშაბათ დღეს, აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი. როგორ განხორციელდება? ნახოთ ოთხშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი როგორ განხორციელდება აბა ნახოთ და თქვენ ამ ჩანაფიქრში როგორ ჩანხართ ოთხშაბათ დღეს პირველი ვარიანტია ოთხშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი როგორ ჩანს აქ ჩანს რაღაცა ინფორმაცია რომელიც დახურულია და რომელიც სავარაუდოდ რომლის გახსნის შემდეგ იცით რაღაცა გამონათება ჩანს თქვენ ცხოვრებაში რაღაცა სიახლეების პერიოდია გესმით, რაღაცა სიახლეების, შეიძლება ის იცით უკვე თქვენ, მაგრამ უბრალოდ არ ელოდებოდით. აბა ვნახოთ. აი ნახეთ, რაღაც ახალი მოდის თქვენკენ. შეიძლება ეს დაკავშირებულია პიროვნებასთან, აქვე ჩანს სახლი, არ არის გამორიცხული, რომ ეს ოჯახს ეხებოდეს, ან პიროვნება, რომელიც მოიაზრება უკვე თქვენს მომავალ მეუღლეთ. მოკლედ აი ასეთი რაღაცა ურთიერთობა სიტუაცია რომელიც დაკავშირებულია პიროვნებასთან ამ პიროვნებიდან მოდის აბა ვნახოთ რა ამ პიროვნებიდან მოდის კი ბატონო აი ეს მოდის და გაფრთხილებთ ეს თქვენ გაფრთხილებთ აი ნახეთ თქვენსა და ამ პიროვნებას შორის ჩემო კარგო ჩადგა ეშმაკობა და თქვენ არ მოტყოვდეთ აი ამ პიროვნებასთან, იმიტომ რომ თქვენ შორის ჩადგა აი ეს ინფორმაცია, რომელიც არის მოტყუების აი როგორ იცით, თავის სასარგებლოდ რაღაცის გაკეთება რო უნდა ადამიანს, აი ისე. და თან თქვენს გაგვირდება რაღაც. ხო და აი ამ სიტუაციაში რასაც თქვენ გეკმავთ ოთხშაბათს იყავით მოკლედ ფრთხილად ეს ეხება პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას და ამ ურთიერთობაში რაღაცა ისეთი ეშმაკური რაღაცა ისეთი ბრიყვული ეშმაკობა ისეთი მავნებლური კი არა აი ცოტა რაღაცა ისეთი ბრიყვული ეშმაკობა რაც ცოტა არ იყოს ცოტა გაგამხიარულებთ კიდევაც აი ძალიან ისე გაგამხიარულებთ რომ აი ეს მისგან რომ მოდის გესმით მისგან რომ წამოვა ესეთი რაღაცა უკბილო ხუმრობა ძალიან გაგამხიარულებთ ну აი რაღაცა ესეთი უბოროტო რაღაცა ესეთი ეშმაკობა რომელიც იმ წუთშივე გამომჟღავნდება და იმ წუთშივე გაიგებთ და შეიძლება ორივემ იმხიარულოთ აი ამ რაღაცით გესმით აი ამ ინფორმაციით ზოგადად როგორ ხედავს აბა როგორ ხედავს აი ამ ურთიერთობას ხედავს ასეთნაირად პარტნიორული ურთიერთობა აი პარტნიორული ურთიერთობა შეყვარებულების კარგი ჩემო კარგო ძალიან კარგი ასეთი ინფორმაცია ხანდახან ხდება ხოლმე ეშმაკური ურთიერთობები კინკლაობაც ჭუბებიც
და ეს უბრალოდ აუცილებელია, აი ასეთი ურთიერთობა. აუცილებელი უფრო მრავალფეროვანი გახდეს, თორე ისე ხომ ძალიან მოსაწყენი იქნება ადამიანების ურთიერთობა, ძალიან, ძალიან მოსაწყენი. ხო, ეს იყო პირველი ვარიანტისთვის, ოთხშაბათი დღე. შემდეგ მეორე ვარიანტი ვნახოთ, აბა გამიხილოთ მეორე ვარიანტი, რა ხდება. ახლა მეორე ვარიანტს ზოგადად როგორია, როგორ ხედავს ლენორმანი მეორე ვარიანტისთვის, ოთხშაბათ დღეს როგორ ხედავს. რა ხდება ეს მეორე ვარიანტისთვის? რაღაცა გამაფრთხილებელი, რაღაცა სიფრთხილე, რაღაცა დანაკარგთან აქვს საქმე მეორე ვარიანტს. აბა ვნახოთ რა ხდება, რა დანაკარგზია საუბარი ეს. ვინ გადის, ვინ შემოდის, რა გადის, რა შემოდის? აბა ვნახოთ ერთი. აბა პირადი ურთიერთობა, როგორ ხედავს ლენორმანი პირად ურთიერთობას მეორე ვარიანტისთვის? ოთხშაბათი, ოთხშაბათი. აი გამოჩნდა კიდევაც პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვიღაცა გადისო, ვიღაცა გადისო თქვენგანო, ძალიან მტკივნეულად გადისო. და აი ეს მესიჯის სახით, მესიჯით იგებთ თქვენ, შეიძლება მესიჯით ინფორმაციულად იგებთ. და თქვენ წარმოიდგინეთ, კმაყოფილი ხართ, იცით რომ რაღაცა თავისი ნებით რომ გადის თქვენი ცხოვრებიდან, რაღაც ერთგვარი კმაყოფილებაც გაქვთ. აი ნახეთ, ამ ეს თქვენ უნდა გაგეკეთებინათ, მაგრამ თვითონ აკეთებს. ძალიან კარგი სამყარო ესე ჩათვალა ალბათ საჭიროთ თქვენთვის, ჩვენ ხო სამყარო გვიფრთხილდება. და აი გასვლა ჩანს, ამ პიროვნების გასვლა. მოდით ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ აბა ვნახოთ. ამ პიროვნების გრძნობები იყო საუბარი აქ ბედნიერებაზე თავიდან. აი ნახეთ, ბედნიერებაზე იყო საუბარი, რაღაც მოიაზრებოდა ეს ურთიერთობა, თითქოს თქვენ უნდა ყოფილიყავით ერთად, საერთოდ ერთად. მაგრამ ამ პიროვნებამ რაღაცა გამოამჟღავნა, იცით, რაღაცა სხვა ბუნება, სხვანაირი ბუნება. ჯერ კარგად იყო, მაგრამ თითქოს მე გაკონტროლება დაგიწყოთ, არ ვიცი შეუთამამდით თუ რა, რაღაცა თითქოს ზედმეტი მოგივიდათ. მაგრამ ამასთან ერთად, იცით, რისი თქმა მინდა, ახლა ზედმეტი და გადაჭარბებული რას მიქვია, ახლა სიყვარული როცა არის, შეყვარებულისთვის ზედმეტი არ არსებობს. ამ პიროვნებას ეთყობა ეს რაღაც გაუცვდა, ეს გრძნობები და რაღაცა ეზედმეტა თქვენი საქციელი თუ თქვენი ლაპარაკი და აიჭრა. როგორ თუ შეკადრეთ, როგორ თუ უთხარით და იყურება ახლა განზე. და გადის თქვენი ცხოვრებიდან. აი, გადის თქვენი ცხოვრებიდან რაღაცა უკეთესის ძიების მიზნით. უკეთესის ძიების მიზნით და იცით რა არის? ეს ერთგვარი კარმული ურთიერთობაც იყო. აი ნახეთ, ეს იყო ერთგვარი კარმული ურთიერთობა. და ეს არ არის თქვენი ბედი. არ დაგხსნით ამაზე გული. არ არის თქვენი ბედი ეს, რომ გადის თავისი ფეხით, ხო? ეს უკვე რაღაცას მიანიშნებს, რომ ეს არ არის თქვენი ბედი. ხო, ძალით რომ დააკავოთ, ამ აზრი არა აქვს. არა აქვს აზრი. ეს რაც შეეხებოდა პირად ურთიერთობას მეორე ვარიანტისთვის. ეხლა ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, ხომ ხვდებით? ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტ ინფორმაციის მიღება თქვენ შეგიძლიათ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს. ამაზე მოგახსენებთ ვიდეოს ბოლოს. შემდეგი საკითხი, ეს არის კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური. მეორე ვარიანტისთვის ოთხშაბათი, როგორ ხედავს აბა ოთხშაბათს? როგორ ხედავს ოთხშაბათს მეორე ვარიანტისთვის? კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური, ახალი სამსახური, აბა ვნახოთ როგორ ხედავს. აი ამოვიდა ეგრევე სახელმწიფო სტრუქტურა, რაღაც დაწესებულება. ამოვიდა, შემოკარგო მეორე ვარიანტისთვის და აბა თქვენი კმაყოფილება ვნახოთ. აი თქვენი კმაყოფილება ჩანს, გზა რომელიც მოდის თქვენკენ, მოდის თქვენკენ და აქვე თქვენი აი ძალიან ისეთი ფრთხილი
ბუნება გაქვთ, სიფთხილეს იჩენთ, სიფთხილეს გესმით. თქვენ არ ხართ ისეთი პიროვნება, რომ აი რასაც გთავაზობენ, ეგრევე აიღოთ. ეგრევე დახარბდეთ და დათანხმდეთ. თქვენ ჯერ შეათვალიერებთ, შეხედავთ, აწონდაწონით და აი მერე მოკიდებთ ხელს, გესმით? აი ასეთი რაღაცა, როგორც ბავშვს რომ კამფეც მიაწოდებ და ის ხომ თავის მიამიტური ხასიათით ეგრევე გწუდებათ ხელში და იღებს, ხო? არა, თქვენ არა ხართ ასეთი. თქვენ საკმაოდ გამოცდილი პიროვნება ხართ და შემოთავაზებულს ეგრევე ხელს არ კიდებთ. აბა ვნახოთ, რამდენად მისაღები იქნება ეს თქვენთვის. აი ნახეთ, მისაღები იქნება აბსოლუტურად. თქვენი წარმატება ჩანს აი ამ სამსახურში, აი ამ სამუშაოზე, თქვენი წარმატება, თქვენი ბედნიერება და თქვენი სიმშვიდე, რაც თავარია, სიმშვიდე. აი აქ ის ადგურებს თქვენი სიმშვიდე და კმაყოფილება, კმაყოფილი ხართ მოკლედ, კმაყოფილი. აი ამ სამსახურში მუშაობით. შეგიძლიათ დასკრინოთ, ეს იყო სამსახურთან დაკავშირებით, დასაქმებასთან დაკავშირებით, დასკრინეთ და ეს როგორც ინფორმაცია შეინახეთ. და აი როგორც გზამკვლევი ისე იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ეს იყო მეორე ვარიანტი, რაც შეეხებოდა სამსახურს, დასაქმებას, ფინანსებს. შემდეგ ჯანმრთელობა. ოთხშაბათი დღისთვის. ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა ნახოთ აბა თქვენი, როგორ გამოიყურება თქვენი ჯანმრთელობა ლენორმანის თვალით დანახული. ჩვენივრად კარგად ენერგიულ ხასიათზე ხართ, ხალისიან ხასიათზე ხართ, აი ნახეთ, ხალისიან ხასიათზე და მზად ხართ ცხოვრებისეული გამოწვევებისთვის. აი ნახეთ, საუბარი ჩანს აქ თქვენზე, შეიძლება თქვენც იყოთ ჩართული აი ამ საქმიანო აი ამ საუბარში რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ზოგადად კარგი არგანებია, კარგი ინფორმაცია, რაც ეხება თქვენს ჯანმრთელობას. კარგ ხასიათზე ხართ, ლაპარაკის ხასიათზე ხართ, ხუმრობის ხასიათზე ხართ და საზოგადოებასთან კონტაქტის ხასიათზე ხართ, იმიტომ რომ კარგად გრძნობთ თავს. ეს ეხლა ვნახოთ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, საზოგადოების ურთიერთობა, თქვენთან კონტაქტი. შეიძლება ეს იყოს ოჯახის წევრები, იყვნენ ოჯახის წევრები, ამხანაგები, დაქალოშკები, მეგობრები. ვნახოთ როგორ ხედავს სოციუმში თქვენს ურთიერთობას ოთხშაბათ დღეს. აბა ვნახოთ, ძალიან თავშეკავებული ხართ, აქ ესე ჩანს. რაღაცა საზოგადოებიდან, რაღაცა იცით, რაღაცა ინფორმაცია. აბა ვნახოთ ეს რასთან არის დაკავშირებული. აი მეორე ვარიანტი, ხო გახსოვთ თავიდან რაც ამოვიდა, ხო გახსოვთ? აი ეს რო ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. აი ნახეთ, სადიჩინა თავი. აქ მთავრდება საზოგადოებასთან ურთიერთობა, ეს მოიაზრება თქვენი ურთიერთობა აი პიროვნებასთან. ძირითადად ეს იმდენად ფარავს აი ეს საქმე, ეს საკითხი, რომ საზოგადოებაშიც ამოვიდა, გესმით? აი ეს ურთიერთობა, პირადი საკითხები ამოვიდა საზოგადოებაში. ანუ პიროვნება მოიაზრება როგორც საზოგადოება. თავდება მოკლედ და კონკრეტულად თავდება თქვენი ბედნიერი წყვილის ურთიერთობა და რაღაც დანაკარგთან აქვს, დანაკარგივით აღიქმება რაღაცნაირად, თითქოს რაღაცნაირად გული წყდებათ. ნუ რა თქმა უნდა, ახლა შეჩვევის მომენტი ხომ არის რა, როცა ერთი თვე გაქვთ ურთიერთობა ადამიანთან, ერთი დღეც რომ საუბრობდეთ ადამიანს, მერე უკვე შეჩვევაც ხდება და მერე მონატრებაც არის, ხო? და ახლა როცა ადამიანებს წლობით აქვთ ერთად ურთიერთობა, რა თქმა უნდა ეს უკვე კარმული ძაფებითაც უკავშირდებიან ერთმანეთს, შეყვარებულები, როცა წლობით არიან ერთმანეთთან და თვეობით არიან ერთმანეთთან და რაღა გასაკვირია, რომ გული დაგწყდეთ და დანაკარგი ჩანდეს აქ.
მაგრამ აქვე უნდა თქვენ თავს უნდა შემოუძახოთ და უნდა უთხრათ, რომ ვინაიდან გადის ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, ესე იგი თქვენი არ არის, თქვენი ბედი არ არის ეს და შეეგუეთ, გესმით? შეეგუეთ. კი ბატონო, იყავით ერთად, შეგარკოთ ღმერთმა, გასწავლოთ რაღაცა ამ ურთიერთობამ, რაღაცა შეგძინათ, რაღაცა გამოცდილება. აი ეს არის, მორჩა, მეტი არაფერი. შემდეგ. Და დაგვრჩა რა? ოთხშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრი, რასაც ფიქრობთ, რასაც გეგმავთ ოთხშაბათ დღეს, ნახოთ აბა როგორ ხედავს ნორმანი ოთხშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრს. როგორ ხედავს თქვენი ჩანაფიქრი? თქვენი ჩანაფიქრია გამოვიდა მეგობრული დამოკიდებულება, აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. ოთხშაბათ დღესთან დაკავშირებით თქვენი კმაყოფილება ჩანს და აი აქაც გამოჩნდა რაღაცისგან განთავისუფლება, გესმით? რაღაცისგან განთავისუფლება. იცით, ეჭვი მიჩნდება, რომ აი ეს ურთიერთობა, რაც თქვენ გქონდათ და გაქვთ აი ამ პიროვნებასთან, გარკვეულწილად, იცით, ბედნიერებასთან ერთად რაღაცა მასაც ისიც მოქონდა, რა ქვია იმასაც, უსიამოვნება, უსიამოვნება, რაღაც ნეგატიური ენერგიები დაყვება თან, გესმით? რაღაც ნეგატიური ენერგიები და ეს გადის, შემოკარგო, გადის. ხო და ნუ დაგწყდებათ გული. აჰა, ბატონო, აი გადის ეს პიროვნება, აი გადის თქვენგან. გადის და ნუ დაგწყდებათ გული, გაუშვით წარსულში და დაიწყეთ ახალი ცხოვრება. მოდით აქვე შევეკითხოთ აბა თქვენი მომავალი, თქვენს მომავალს როგორ ხედავს აბა ლენორმანი? თქვენს მომავალს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს აბა ლენორმანი? ნახოთ. ეს მომავალს აი ამ ოთხშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს თქვენს მომავალს პირად ურთიერთობას? ჯერ ასე უცბად არ მოხდება ახლა ახალი სიახლეები თქვენ ცხოვრებაში, თუმცა არის პერსპექტივა. ჯერ კიდევ გექნებათ აი ეს ნოსტალგიის პერიოდი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომელიც ან გაქვთ ახლა, ან ძალიან ცოტა ხნის წინ ქონდათ. ხო, კიდევ გაქვთ ეს რაღაცა. შეიძლება ითქვას რაღაცა ელდასავით არის. ვერ გეტყვით, რომ ეს ძალიან ისეთ გულგრილად გადაიტანოთ ეს ამბავი. იქნება გულის წყვეტა ნამდვილად. მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე აი გამოდარება ჩანს თქვენი მოხალთ ხასიათზე. მოხალთ ხასიათზე ნახეთ და თქვენი გაძლიერება ჩანს, გაძლიერება და აგინაცვალი, აი გაძლიერება ჩანს. რა თქმა უნდა, მომავლისკენ უნდა გაიხედოთ და ჩანს კიდევაც მომავლის გზა, რომელიც თქვენს ხელთაა. თქვენს ხელთ. რაც უფრო ადრე გაგზავნით აი ამ პიროვნებას და ადრე განთავისუფლდებით ამ ემოციებისგან, უარყოფით ემოციებისგან, გულდაწყვეტის ემოციებისგან, უფრო მალე გაიხსნება და გამოჩნდება თქვენი ბედი. ეს გასაღები არის თქვენს ხელთ. თქვენზეა დამოკიდებული. აბა თქვენ იცით, როდის განთავისუფლდებით, როდის დაისადგურებთ გულში სიმშვიდეს, რომ გაიხსნას თქვენ ცხოვრებაში აი ეს პირადი ურთიერთობების გზა. გესმით? საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჩანს, მინდა გითხრათ, აი ნახეთ სინათლე ჩანს. სინათლე კარების მიღმა, ძალიან კარგი. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ ამ საკითხთან დაკავშირებით? ვისაც გინდა და ისეთი ბედნიერი კარგი ნათელი მომავალი პირად ურთიერთობაში. ხო, აი ეს იყო მეორე ვარიანტი, შემოკარგებოდა ასეთნაირად მოგაწოდეთ ლენორმანისგან ორ ვარიანტად. ოთხშაბათი დღის პროგნოზი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ. ეს ჩემთვისაც კარგი იქნება, თქვენთვისაც როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა მადლობა გითხრათ მოსმენისთვის და რომ მიცქეთ, რომ მისმენთ, რომ ჩემთან ერთად ხართ. მე ამას ვგრძნობ. მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ მე მთელი არსებით ვგრძნობ თქვენს ყურადღებას.
და ამისთვის დიდი მადლობელი ვარ თქვენი. Რაც შეეხება პერსონალურად აროს გაშლას, ვისაც მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთ არის ეს ყველაფერი მითითებული, ის აპლიკაციები, ჩემი ტელეფონის ნომერი, მომწერეთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტარო, რომელსაც მეტყვით, თუ გინდათ ლენორმანი, თუ გინდათ ოშო ცენტარო, თუ გინდათ რაიდერი. აი ასეთნაირად მინდა დაგემშვიდობოთ და გიზურვოთ, რომ ბედნიერი ყოფილიყოს ოთხშაბათი დღე. რომ ოთხშაბათი დღე ყოფილიყოს, აი როგორ იცით, თქვენი სურვილების ასრულების. და ღვთისმფარველობა ქონოდეთ, ეს არის მთავარი. მომავალ შეხვედრამდე.